საქართველოს სააპელაციო სასამართლოში შეპესე მენეჯმენტ სერვისისა და კონტროლის პალატის საქმის განხილვა 6 საათი გაგრძელდა. მენეჯმენტ სერვისმა 28 მაისს თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი ის განაჩენი გაასაჩივრა, რომლის მიხედვითაც კომპანიამ 5 მილიონი ლარის ოდენობით ჯარიმა მიიღო. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით კომპანიას ჯარიმა გაუნახევრდა კონტროლის პალატას შეპესე მენეჯმენტ სერვისი უკანონო ქველმოქმედებაში და ადანაშაულებს. კონტროლის პალატის ადვოკატის გიორგი ამირანაშვილის განცხადებით სასამართლოში წარდგენილი სიტყვიერი და წერილობითი მტკიცებულებები არ დამაჯერებელია, ხოლო შეპესე მენეჯმენტ სერვისის ადვოკატი ეკა ბესელია საქმის ევროსასამართლოში გაგზავნას უახლოეს მომავალში გეგმავს. სააპელაციო სასამართლო მართალია უსამართლოდ და პროცედურების დარღვევით განიხილა ეს საქმე და გაანახევრა დაკისრებული ჯარიმა, ანუ ნაცვლად 4 მილიონ 700 000-ისა 2 მილიონ 300 000 ლარი დარჩა. რატომ იყო ეს უკანონო შემოწირულობა ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტებისთვის? ამ კითხვაზე პასუხი ვერ გასცა ვერც კონტროლის პალატამ და ვერც სასამართლომ. სამთახის გადახდასაც კომპანია მენეჯმენტ სერვისი ვერ შეძლებს, იქიდან გამომდინარე რომ ამთახაზე ნაკლები აქტივები გააჩნია. ჩვენ ბუნებრივია გავასაჩივროთ ევროპის სტრასბურგის სასამართლოში.